მადლობა ბატონო ვიქტორ, მოусმინოთ ახლა რესპუბლიკელებს, თქვენც აგრეთვე წუთნახევარი გაქვთ. მოგესალმებით, ხა მე უყურებდი ამ სიუჟეტს, ერთგვარი რაღაც დეჟავიუს მაგვარი შეგრძნება მქონდა, იმიტომ რომ გამოუცვალოთ მაგალითად ლოგო, რუსთავიორის ნაცვლად იყოს მაესტროს ლოგო, 2016 წლის ნაცვლად იყოს 2012 წელი და ვთქვათ ღარიბაშვილის ნაცვლად ახსენო უგულავა, ეს არის აბსოლუტურად იდენტური სურათი იმისა, რაც იყო 2012-ში, რაც იყო წინა ხელისუფლების დროს. სრულ იდენტური სურათია, გაუჭირვალე ტენდერები, ტენდერების გარეშე მიყიდვა თავის ახლობლებისთვის, მეგობრებისთვის, თუ თანაპარტიელებისთვის, თუ თავისი რაღაც ადამიანები. მე მახსოვს დინა ხიდაშელი აფრიალებდა საკრებულოში წერილებს, ოდესაც აი ზუსტად რაც მოიყვანეთ მაგალითი, რომ რაღაცა ფირმას, რომელიც იყო უულა იმდროიდელი თბილისის მერის მეგობარი, თქვათ წინა დღით დაარსებულს გაუფორმეს კონტრაქტი. ნუ ახლა გადაუსწრიათ წინ და საერთოდ ჯერ არ იყო დაარსებული იმისთვის მიუციათ, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ გაგრძელდა ის მანკიერი პრაქტიკა, რაც ადრე იყო, არ ვერ შეცვალა, არ შეცვალათ, ვერ შეცვალა ამ ხელისუფლებამ ის პრაქტიკა, რაც ადრე იყო და თავშად ჩვენ თქვენი აქ იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ტენდერის გარეშე მიყიდვებს. ეს გამარტივებული მიყიდვები, რაც ბუდოვანია, კარგი, ეს ერთი პრობლემაა, მაგრამ ვინც ტენდერებს იგებს? წინა თუ ტენდერების მომგები ფირმები ყველა აფინანსებდა ნაციონალურ მოძრაობას, ეხლა ეს ტენდერის მომგები ფირმები აფინანსებენ ქართულ ოცნებას. აი ეს რეალობა გვაქვს, ანუ ჩვენ გვაქვს ის რეალობა, რაც იყო და ეს რეალობა არის კვლავ შესაძლებელი. ჩვენ კვლავ უნდა გამთავისუფლდეთ იმისგან, იმ მემკვიდრეობისგან, რაც მოდის ნაციონალური მოძრაობისგან და რაც წარმატებით ბრჭყალებში გააგრძელა ქართულმა ოცნებამ და რესპუბლიკური პარტია მაშინაც აქტიურად იბრძოდა ამისთვის და ახლაც აქტიურად. დიდი მადლობა ბატონ დავით, გატონ დავით, თქვენი ჯერია ნახევარი საათი. პრემიებზე იყო ლაპარაკი, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს პარლამენტში, საქართველოს პარლამენტის წევრის ისევ დიმიტრი ხიდაშელის მიერ იყო ინიცირებული კანონპროექტი, რომელიც ამ პრემიების საკითხის დარეგულირებას ისახავდა მიზნად, რომელიც არ იქნა მიღებული და დაიბლოკა შემდგომში და დღეს კვლავ გრძელდება. ეხლა თუ არ არის რაღაცა შემცირდა თქვა ერთ ადგილას, თქვა იგივე ნაწვიმარზე რო სოკოები ამოა იმ გამრავლებულ აიპებში, სახელმწიფო შეფასებში, არის რო ასტრონომიული პრემიები. ისეთივე სიტუაცია როგორც იყო ადრე, ანუ კვლავ ხდება ამით ხელის მოთმობა. ეკოლოგიის პრობლემა დედაქალაქში და მოჭრილი ხეები. თბილისში კინაბეტონის უსახურ კორპუსებს მუდმივი ორგაზმი აქვთ, ისინი ისე ახლო ახლოს დგანან ერთმანეთთან, ისე ეხუტებიან და ეხახუნებიან ერთმანეთს, რომ სხვა გამოსავალი არც აქვთ, ისინი დაუსრულებლად აუპატიურებენ ერთმანეთსაც და ქალაქსაც. შედეგით სახეზეა, მრავალსართულიანი შენობები გოჭებივით მრავლდებიან და შეჩერებას არც აპირებენ. სამაგიეროდ მათი მწვანე თანამოქალაქეებისთვის გამრავლება და გახარება სულ უფრო რთული ხდება. კორპუსებისგან განსხვავებით ხეების რაოდენობა სულ უფრო მცირდება და მათ შორის მანძილები სულ უფრო და უფრო იზრდება, საწყო მცენარეებს ერთმანეთის დანახვა ენატრებათ. ახალგაზრდა ხეებს პატრონი ძალიან ცოტა ჰყავს, ზრდასრული მცენარეები კი უმოწყალოდ იჭრება და იჩეხება. დედაქალაქში ადგილი აღარც ხეებისთვის რჩება და აღარც ადამიანებისთვის. ჩვენ კითხვას უპასუხებს დიდუბის მე-15 ოლქის მაჟორიტორების კანდიდატი ვახტანგ ხმალაძე. კი ბატონო, ბატონო ვახტანგ, წუთნახევარი გაქვთ. ხო, ეკოლოგიის პრობლემა საზოგადოდ ყველა ქალაქს აქვს, ყოველთვის ჰქონდა, თბილისსაც ჰქონდა ეს პრობლემები და განსაკუთრებით გაძლიერდა ეკოლოგიური პრობლემები მას შემდეგ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს ფაქტობრივად გაუქმდა ყველა სამშენებლო სტანდარტი. როდესაც აღარ არსებობს აუცილებელი მინიმალური მანძილი შენობებს შორის, როდესაც გაუქმდა მანქანების ტექნიკური დათვალიერება, როდესაც გამონაბოლქვებზე აღარავითარი კონტროლი არ არის მრავალი წლის განმავლობაში. მე მესმის, რომ ტექნიკურ დათვალიერებაზე და მის აღდგენაზე საუბარი არ არის პოპულარული, მაგრამ ეს სჭირდება ქალაქს, ეს სჭირდება ჩვენს მოქალაქეებს, რომ უფრო უსაფრთხო გარემოში ვიცხოვროთ. მოჭრილი ხეები, სანქციები ხეების მოჭრისთვის, დაზიანებისთვის უნდა იყოს მკვეთრად გაზრდილი. ქალაქს აქვს გადაცემული მთლიანად წვანე სივრცის მართვა, ქალაქის სივრცის მართვა. მე ვფიქრობ, უნდა გადავიტანოთ ეს კანონზე. უნდა იყოს კანონით განსაზღვრული ის ტერიტორიები, რომლის ხელის ხლება არ შეიძლება, რომ წამდაუწყებ არ ხდებოდეს ზონალური სტატუსების შეცვლა და მწვანე ტერიტორიის სამშენებლო მოედნად გადაქცევა. წინამდებარე შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტი ჯურგმული გვექნება, ვიდრე ეხლა გვაქვს სამშენებლო ჯურგმულები. აუცილებელია სამშენებლო კოდექსის მიღება, რომელთაც განისაზღვრება როგორც ვალდებულება შენობებს შორის მწვანე სივრცის არსებობისა. ამ ნაბიჯების გადადგმით შევცებთ კომარ. დავდივართ, 30 წამი გაქვთ. მე ვიტყოდი, რომ მთავარი პრობლემა აქ არის ის, რომ ყველა ხელისუფლების პირობებში ეკოლოგია იყო გერის მდგომარეობაში, ესე მოძულებული გერის მდგომარეობაში. ანუ ლაპარაკი იყო, მაგრამ პრიორიტეტად
მითუმეტეს ქალაქის პოლიტიკაში არასდროს არ ქცეულ. ეკოლოგია ძალიან ბევრ საკითხებს მოიცავს, ნაწილობრივ, ბატონო ახტანგმა ყველაზე მისაუბრა ამის შესახებ. მე დავამატებდი მაგალითად ხმაურის რეგულირების შესახებ კანონს, რომელიც შესულია პარლამენტის საგრებულოში მომზადდა და რომის ინიცირებასაც ჩვენ რესპუბლიკელები კიდევ ერთხელ ვაპირებთ პარლამენტში და საერთოდ ვაპირებთ, რომ ეს გახდეს პრიორიტეტული ეკოლოგია, ეკოლოგიის დიდი მადლობა ბატონო პრობლემაზე. ეს არის მოხსნილი სოციალური დახმარებები, რომელიც ფაქტობრივად ყველა გადაცემაში გვაქვს, იმიტომ რომ ყველგან ეს პრობლემა ძალიან მტკივნეულია. სოციალურად დაუცველები ყველგან ერთნაირ გაუსაზრის მდგომარეობაში არიან, არანაირი განსხვავება არ არის ისინი დედაქალაქში ცხოვრობენ თუ რომელიმე რეგიონის სოფელში. თქვენ ახლა ორ ოჯახს ნახავთ, თითქმის 80 წლის ინსულ გადატანილ ქალს, რომელსაც მოხუცებული მეუღლე უვლის, მათ სოციალური დახმარება არც არასდროს ჰქონიათ და არც უნიშნავენ. და მეორე ოჯახში ჩაი ნაცვლად კომშის ფოთლებს იყენებენ, ვინაიდან ნამდვილი ჩაისთვის მათ ფული არ აქვთ. ვაგონში ცხოვრობენ, მათი ვარი ჩვეულებრივი კარადის როლს ასრულებს, საჭმელს კი მათ მეზობელი აძლევს, რომელსაც ის თვითონაც უფასო სასადილოში იღებს. სოციალ დემოკრატებს გადავიდეთ რესპუბლიკელებთან. ვინ პასუხობს? თამარ ხიდაშელი, საბურთალოს ნომერ მე-4 ოლქის მაჟორიტარი. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მართლაც სიღატაკე და უკიდურესი გაჭირვება არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა. აქ 4 მაჟორიტარი დეპუტატი ვართ და მე ვფიქრობ, რომ არც ერთს არ გვაქვს უფრო მეტი განცხადება გაგზავნილი სხვა თემაზე და ძირითადი ჩვენი წუხილი და მოქალაქეების წუხილი, რომლებიც მოგმართავდნენ სწორედ შეწყვეტილი სოციალური დახმარება იყო, ან ადამიანები ითხოვენ სოციალური დახმარების დანიშნვას. მართალია, წლების განმავლობაში სოციალური დახმარება იყო პოლიტიკური манипуляციების ინსტრუმენტი და სამწუხაროდ დღესაც ისმის წუხილები იმასთან დაკავშირებით, რომ სოციალური დახმარების ან დანიშნა ან მოხსნა სწორედ პოლიტიკური მოსაზრებების გამო ხდება. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ვერ იტყვის ვერავითარ შემთხვევაში უარს იმ ადამიანების დახმარებაზე, რომლებსაც სხვა შემოსავალი არ გააჩნიათ, რომლებსაც არ გააჩნიათ საარსებო წყარო და მათ სახელმწიფოს დახმარება ჭირდებათ. სახელმწიფოს ეს უნდა ქონდეს აღებული ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად იმ ადამიანების დახმარება, რომლებიც სხვანაირად თავს ვერ უზრუნველყოფენ, მაგრამ მეორეს მხრივ ეს კიდევ ერთხელ არ უნდა გახდეს პოლიტიკური манипуляციების ინსტრუმენტი, სახელმწიფო ამ შემთხვევაში უნდა იყოს ფხიზლად. დღეს პროგრამა კარგად ვერ ფუნქციონირებს ამის თაობაზე. ეს სიუჟეტებიც მეტყველებს, რომელზეც ეთერში იყო საუბარი, ამიტომ აუცილებელია პრიორიტეტების გადახედვა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია შემწეობა დამოკიდებული იყოს შემოსავლის ოდენობაზე და ასევე უძრავ ქონებაზე, რომელიც ადამიანებს გააჩნიათ. მადლობა ქალბატონო თამარ, მაპუბლიკელები ბატონო დავით. პირველი ის მინდა ვთქვა, რომ აქ ჩვენ არ უნდა კონდეს რაღაც არარეალისტური დაპირებები, რომ რაღაცა გავზდით ძალიან რიცხოვნობას, ვთქვათ, ვიღაცა იმუშავებს და თან სოციალურ დახმარებას აიღებს, ფიქრობ, ეს ნონსენსია, უბრალოდ ასეთი მიდგომა. აუცილებელი არის ერთი რა, ეს სისტემა თავისთავად ნამდვილად არის უსამართლეს. ქულების აგებული სისტემა, რომ რაღაცას კომპიუტერი ანგარიშობს, რაღაცას ქულები იწერება, არ მუშაობს ამ ქვეყანაში და რეალურად იმ პრობლემას წარმოქმნის, რასაც ჩვენ უყურებთ. ამიტომ ეს სისტემა ძალიანად შესაძლებელი მათ შორის საკანონმდებლო დონეზეც და უნდა იყოს სწორედ შემოსავლებით. მადლობა. ბოლო პრობლემაზე, რომელზეც ჩვენ სიუჟეტს ნახავთ და შემდეგ ვისაუბრებთ, ეს არის მოუწესრიგებელი გზები და საცობები. თბილისის გადატვირთულ საცობებით გადაჭედილ გამონაბოლქ დაბინძურებულ ქუჩებში მოგზაურობის მძიმე მისია საკუთარ თავზე გვანცა სუთიძემა იყო. დედაქალაქში არის მეორე უკიდურესობაც ქუჩები, სადაც საცობი კი არა, ერთი მანქანაც კი ძლივს გადის, ვინაიდან იქ სოფლის გზებზე უარესი მდგომარეობაა. ბევრი პროექტი, რომელიც ამ ვითარების მოწესრიგებას ისახავდა მიზნად, დღემდე ელოდება გაგრძელებას და დასრულებას. თქვენ სიუჟეტში იყო ერთი, აპარაკობდა ერთი ადამიანი და მეტახმები სრულად იმაში, სერიოზული კომპლექსური პრობლემა. ეს კომპლექსური პრობლემა მოიცავს საგზაო ინფრასტრუქტურას, მათ შორის თქვათ მტკვარზე ხიდებს, რომელიც საჭიროა აშკარად, მოიცავს საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას, საზოგადოებრივი ტრანსპორტის ქსელის, მოიცავს ასე ვთქვათ სატრანსპორტო სქემის დალაგებას, იგივე შუქნიშნების მომენტს, მოიცავს პარკირებას და ძალიან ბევრ პრობლემას. ყველაფერი ეს პრობლემა ერთიანად უნდა გადაიჭრას და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება ამ პრობლემას მოეგვაროს არსებობს ამაზე სათანადო გამოცდილება. დანარჩენზე მოგახსენებთ, თამარ კორძაია, თაცმინის ნომერ 1 ოლქის კანდიდატი. მოგესალმებით. ეს პრობლემა განსაკუთრებით მძიმეა თაცმინდაზე. განსაკუთრებით ხას უსვამენ იმას, რომ ამ ახალ მომშენებლობებმა გამოიწვიო ძალიან მძიმე ტვირთმზიდი, ასე ვთქვათ, მანქანები მოძრაობს და ეს თავად აზიანებს გზებს, მაგრამ საერთო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ აუცილებელია საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგება. რა
გულისხმობ, არ შეიძლება ყველა სადარბაზოსთან აჩერებდეს მიკროავტობუსი. აუცილებელია დიდი ავტობუსების შემოყვანა და განტვირთვა ამ მიკროავტობუსებისგან ქალაქის, იმიტომ რომ მე მგზავრობ მიკროავტობუსით და უბრალოდ იქ შიგნითაც პირობები არის საშინელი, ადამიანები ფეხზე დგანან, ვერ ეტევიან და ეს არის აუტანელი რეალურად. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ სერიოზულად და მრავალწლიანი გეგმის სახით დაინახოს ქალაქის მთავრობამ მიწისქვეშა ტრანსპორტის განვითარება და მეტროს განვითარება, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვნად განტვირთავს ქალაქს და საცობებს. დიდი მადლობა, ქალბატონო თამარ. საცობების პრობლემა ეს არ არის მხოლოდ საცობების პრობლემა, ეს დაკავშირებულია თქვათ იგივე ეკოლოგიურ პრობლემებთანაც. მაგალითად, იმასთან, რომ მოხდეს ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარება, თქვათ ველოსიპედების, აი ველოტრანსპორტის და რაღაცნაირად მიიხედოს ამის გამოცდილება არსებობს. არსებობს გამოცდილება საცობების გადაჭრისა, იგივე მიწისქვეშა ტრანსპორტის საშუალებები და არსებობს სოფლიო გამოცდილება, თქვათ კოლუმბიის დედაქალაქ ბოგოტას გამოცდილება, რომელიც დღეს ერთ-ერთი ყველაზე ეკოლოგიური ქალაქია, როდესაც იყო საცობებით გადაჭედილი. ქვე შეგვიძლია ამ გამოცდილების გამოყენება და ქართულ რეალობასთან მისადაგება და აუცილებლად დავსვა. დიდი მადლობა. ჩვენ ხარ მინდა ორ კონკრეტულ მომენტზე შევილაპარაკო და მე ვაქტა ხმალაძეს გადავწესეთ, რომელსაც კიდევ მე რაღაც დაუმატებს. ერთი ის მინდა რომ ნამდვილად ხდება, ხაზეც არ არის რომ აი არაფერი არ გაკეთებულაო, როცა მაგალითად მე შემიძლია დავადასტურო ის რომ ყაზბეგის გამზეზე ნამდვილად მოხდა პატარ რაღაც სკვერების რეაბილიტაციას ნამდვილად მოხდა, მაგრამ მეორეს აი ნინო ლაპარაკობდა გოგოვაძე. ასევე მინდა ვთქვა რომ მან თქვა ეხლა ასევე რომ პირველი შემთხვევა არის, როდესაც პროკურატურამ საქმე აგძრა ხეების მოჭრაზეო. ამის თაობაზე მე პირადად და ასევე დამოუკიდებელ დეპუტატ საკრებულოსი ალეკო ელისაშვილის ჰქონდა ერთობლივი პრესკონფერენცია, იმიტომ რომ აქ ლაპარაკია ყაზბეგის გამზირზე მოჭრილ იმ ხეებზე, რომელსაც მოყვა შემდგომ საკმაოდ დიდი რეზონანსი იყო, რაღაც შიმშილობა იქ მერიასთან და სამოქალაქო აქტივისტების ძალიან დიდი პროტესტი. ერთი თვია ეს საქმე აღძრულია, პროკურატურა ამას იძიებს, იქ აბსოლუტურად ძალიან ადვილი დასადგენია და ნამდვილად დაჭირდებოდა არაფერი იმის დადგენას, რომ იქ ვინ დააშავა და ვინ არის პასუხისგებელი, თუ მოიჭრა ჯანსაღი ხეები, ვინ არის პასუხისგებელი, თუ არ მოიჭრა ჯანსაღი ხეები, ეს მაინც თქვა. მაგრამ ერთი თვეც გავიდა, უკვე თვენახევარზე მეტი გავიდა და არავითარი პასუხი არ არის. მაქვს ძალიან საფუძვლიანი აჭვირო, კიდევ კარგახანს არ იქნება ეს პასუხი. აი ეს სვარამი, ეს არ არის ის ამბავი, რაზეც ხელისუფლებას აქვს ატრახო. მე მგონი უხერხულიც არის, რომ ის მაგალითი, რომელიც სწორედ ხელისუფლების ძალიან არასწორ მიდგომის ილუსტრაცია, მოიყვანოთ როგორც ხელისუფლების რაღაც კარგი ქმედება. დიგრის ტყეპარკზე ბატონ ვახტანგ საკვატერაშვილი. დიგრის ტყეპარკთან დაკავშირებით დავამატო. დიგრის ტყეპარკი შემოდიოდა ჩემს საარჩევნო ოლქში. საკმაოდ კარგად ვიცნობ იმ ვითარებას. შემოვიდა ჩვენთან განცხადება. დიგმელი მოქთვილისელი მოქალაქეების. იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა შეისწავლა დიგრის ტყეპარკის საკითხი. შეისწავლა ძალიან საფუძვლიანად და კომიტეტის დასკონა, რომელიც გაიგზავნა შემდგომ პროკურატურაში, იყო ასეთი, რომ 2009 თუ 2010 წელს საკრებულოში მოხდა დოკუმენტის გაყალბება, რომელიც დიღმის ტყეპარკის ნაწილის სტატუსის შეცვლა მოხდა დოკუმენტში. მიღებული იყო ერთი, გამოქვეყნებული იყო ერთი და შემდგომ დღეს რაც დებს დოკუმენტი, იქ არის გაცილებით მეტი ფართობი. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი ფაქტი. გადაიგზავნა პროკურატურაში. სამწუხაროდ დღემდე პროკურატურიდან ამაზე რეაქცია არ არის. მე ამას ახლა საჯაროდ ვაცხადებ, რომ აშკარად გვაქვს დანაშაულის ნიშნები. ეს უნდა იქნეს შესწავლილი საკრებულოს ხელეწიფება, რომ გამოასწოროს ეს შეცდომა და სტატუსი აღუდგინოს იმ ნაწილს, რომელსაც ჰქონდა ეს სტატუსი. სხვანაირად დიღმის ტყეპარკი შეიძლება აღარ გქონდეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თბილისისთვის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო მიხელმაც. ფრაქცია რესპუბლიკელები საკრებულოში არიან, ბოლოდრომდე იყვნენ უმრავლესობის წევრები და გარკვეულწილად იზიარებენ იმ პასუხისგებლობას, რაც აქვს ქართულ ოცნებას და არც ვაპირებთ ამ პასუხისგებლობას გავექცეთ, მაგრამ ასევე შემიძლია ძალიან კატეგორიულად თქვა, რომ ჩვენ, აი მე არ მიყვრის მაგალითად, რომ აი ნინომ რაღაც რაღაცები არ იცის და ვერ შეიძლება არ იცოდეს საკრებულოს წერვა. რატომ? იმიტომ რომ სრული იგნორირება ხდება საკრებულოსი მერიის მხრიდან და ქალაქის მთავრობის მხრიდან. არაერთხელ დაისვა ეს საკითხი, რომ საკრებულო ყოველთვის ყოფილიყო საქმის კურსში და ვერავინ ვერ იტყვის, რომ ჩვენმა ფრაქციის თავმჯდომარემ და პარტიის
თავმჯდომარემ ხათუნა სამნიზებს ეს საკითხი რამდენჯერმე არ დასვა საკრებულოში, როდესაც ინიშნებოდა ნებისმიერი თანამდებობის პირვი, რომ წინასწარ იყოს განხილვები, რომ იყოს კარგად შესწავლილი საკითხი, რომ ხსნიან ვიღაცას და ნიშნავენ, რატომ ხსნიან იმას, რატომ ნიშნავენ ამას. არასდროს ამაზე არ არის. ყოველთვის მოდის ლამის წინადრით ყველაფერი და მერე წინადრით რომ მოდიოდი, რომ მოდის და მერე ნუ პრაქტიკულად თუ არ დაამტკიცებდი, ასნაირად გამოდის, რომ რაღაც უნდა ერიხარ ლამის ქვეყნის. ანუ ჩვენ, რა თქმა უნდა, ვინარჩუნებდით რა შიდა კოალიციურ რაღაც ეთიკას, ბუნებრივი ამაზე ხა ისე კვეთრად არ გამოუთქვამდით ამას, მაგრამ მუდმივად ლაპარაკობდით და ჩვენ ხმის მიცემებში და სხვა შეის კენჭისყრაში წარი ასახული ჩვენი პოზიციები ძალიან ხშირად კონკრეტულ თანამდებობის პირებზე. მაგალითად შემიძლია თქვა, აი ბოლო მომენტზე, თავარი რაც არის ეხლა შემიძლია თქვა ერთ-ერთ მომენტზე, აი რაც თქვენ ახსენეთ, კერძოდ თედო კობახიძის ამბავი რო იყო, რომელსაც მას ბრალსდებდა ადამიანი, რომ მას ფულს ძალავდნენ, ამაზე მე მგონი საქმეც არ არის საერთოდ აღძრული. საერთოდ არის ითქვა, რომ ასეთ აბსურდულ რაღაც ბრალდებებს ჩვენ საქმეს არ აღვზრავთ, ასე ითქვა. მე მგონი ეს სწორედ უფრო მეტად იწვევს საჭიროებს ჩემისას და მე ადრეც გამოვთქვის ვატაჟე კოალიციაში რომ ვიყავი მაშინაც, რომ როდესაც ასეთი ბრალდებაა, მაშინ რა თქმა უნდა საქმე უნდა აღიძას და დადგინდესო, ან არ არის ეს ადამიანი დამნაშავე, უდანაშაულოა და მაშინ იმას მოკითხო პასუხი, ვინც მას დააბრალა და თუ დამნაშავეა, მაშინ უნდა აღებინო მას პასუხი. მაგრამ როცა არ აღძრავს საერთოს და იტყვი, რომ ეს აბსურდული არ არის, ეს აბსურდულია თუ რაღაცა ბრალდებაა სერიოზული, ხო? და არ არის საქმე აღძრული ამაზე. ეს რა თქმა უნდა აძლიერებს ამეჭვებს და ამიტომ ეხა კი და მეორე სხვა მინდა მაინც ყოფილიება გამოთქვა, რომ როგორც იქნა დაუბრუნდით ქალაქის თემატიკას და კასტილიანი მოერევა თუ ბედუკაძე, იმაზე აღარ ვლაპარაკობთ. ესიც აი დღევანდელი დღე არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ რა ელოდება საქართველოს, თუ იქნება ორპარტიული პარლამენტი, თუ ამ პარლამენტში იქნებიან ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. გვექნება ის, რაც ჩვენ აქ დღეს ვიხილეთ, არაერთხელ ეს იქნება რაღაცნაირად მუდმივი შეხლა შემოხლა, მუდმივი ჩხუბი, მუდმივი კინგლაობა. აი ეს გველოდება და ეს აწყობს გარკვეულწილად ორივე ამძალას. ამისთვის ისინი ამას ისინი ღიად ამბობენ, ამას ამბობს მიხეილ სააკაშვილი, რომ მხოლოდ ორი ძალა არსებობს, ამას ამბობს ბიძინა ივანიშვილი, რომ მხოლოდ ორი ძალა არსებობს და სხვა არ არსებობს. სხვანაირი დაპირისპირება იმავდროულად ხდება მესამე ძალების, ეგრეთ წოდებული და განსაკუთრებით რესპუბლიკური პარტიის მიმართ რაღაც იმ დამოკიდებულების გავრცელება, თითქოს ესენი ვერ ხვდებიან პარლამენტში, რაც ტყუილია და ჩვენი რეიტინგები ჩვენ კარგად ვიცით რაც არის და როგორც არის და რეალურად რა ის არის, იმიტომ ამის გამოიყენება სოციოლოგია, ამის გამოიყენება ინტერაქტივები, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ პარტიული აქტივისტების დარეკილიას და რეალურად ეხლა არც ერთ მოსახლე არ ეკავს აქ, თუ ეკავს 1-2. აი ეს არის პრობლემა და ამიტომ მოუწოდებთ ყველას, რომ აირჩიოს ის ძალა, რომელიც არის კვალიფიციური, რომელიც არის პროფესიონალური.